ბათუმში ველობილიკების შეღებვა მიმდინარეობს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში. სამხედრო სამუშაოები უკვე დასრულდა, თუმცა ფარნავაზ მეფის ქუჩაზე მეუფის რეზიდენციის მიმდებარედ ველობილიკი კვლავ შეუღებავია. აქ ბილიკის წითელი ხაზი უშუალოდ საპატრიარქოს წინ წყდება და ქუჩის მეორე კვეთაზე გრძელდება. მოქალაქეებს კითხვები აქვთ მერიასთან, რატომ არ ხდება აღნიშნული ტერიტორიის შეღებვა. ნინო ჩხაიძე ამბობს, რომ აქ არც საგზაო ნიშნებია დამონტაჟებული და მძღოლები ბილიკ ხშირად ავტოპარკირებისთვის იყენებენ. Თუ დავაკვირდებით იმას, რომ აი ზუსტად საიდანაც იწყება საპატრიარქო აქედან და სადაც მთავრდება ზუსტად ეს მონაკვეთია, რაღაცა გიჩნდება ეჭვი, რომ რაღაცის გამო კონკრეტულად ეს ტერიტორია არ იღებება და საინტერესო რატო. ქალაქში არსებული ველობილიკები სადაც არის ყველგან ასე თუ ისე მინიშნებულია, თუმცა მიუხედავად მინიშნებისა მაინც კარგად მოგეხსენებათ, რომ პრობლემად რჩება ფეხით მოსიარულეები, ან ქვეითები დადიან ძირითადად ველობილიკზე და ასევე მანქანებს აპარკინგებენ ხოლმე.